მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ კაკო ვლოგს and playing video-ერი. კაკო პლეიერი. დღეს უნდა გადავიღოთ ვიდეო, ერთი დღე უნდა ვიყო უბრალოდ ევაკუატორის მძღოლი. ეხლა ვაზაბრაკე ბლაბლაბლა. ეხლა მოუნდებათ კიდე ამ მანქანებს ვიდეო. მოკლეს მეგობრებო, ხო, მოკლეს მეგობრებო. მოკლედ მანქანები ჯოხეს გუშლიან რა. ეხლა აქეთ ვარ გამოსული, უბრალოდ ევაკუატორის მძღოლი მინდა ვიყო, მაგრამ ვერა ვარ. უკაცრავად, უკაცრავად. აუ, ვიღაცეებიც იძახიან რა, ვიღაცეები არ მოვიდნენ რა. უკაცრავად. უკაცრავად. აუ, არის აქ ვინმე? აუ, მგონი ამ ზაპრავკის პატრონები წავიდნენ და მე მივალ ერთი ვინ არის. ვინმე ხო არ არის ისეთი? აა, გამარჯობა, რა ხდება? გამარჯობა. ჩემი მანქანა ჯარში ჩააბარეს და ფული მაქვს გადახდილი და შეგიძლიათ გამოიყვანო. ვინებმა ჩააბარეს? პოლიცია? კი. აუ, დავიმტვერი ძალიან და. აა, კარგით, დაბზანდით და. მობზანდით ჩემ მანქანაში. წყალობით გადავარჩი. ალბათ როგორ აილეწებოდით. წავიდეთ? კი. ჯარში აქ ხო? კი, წინ ვარ. მაიცა ერთი ევაკუატორი ხო ამბობენ ხოლმე ბანზია არასრიალებსო. ეხლა ნახე. ხეცი. არა მლეწყო რა, ჯიგარო რა. მოგეშინია ძმა. შენი თავი მაქვს კიდე. ჯერ სადაც ჩემი გამჭირვებია კაცო. ნახე რა მაგრას რეალებს. აი მამას ქვია ძმა. რა მაგარი შოფერი ხარ ჩემო ძმო. მანქანას რო გავაკეთებ. ნახე რესტორანი ჩემზე. აუ ისეთ მაო არ მინდა რა შენი ფული. უფასოდ გამოგიყვა, ყველას ფულს ხო არ წავართ მე. კარგი, ჯიგარი ხარ. ხო არაფერი მოგივიდა. არა, მანქანას რო გავაკეთებ, ჯერ მომიჯექ გვერდზე და კაი ძმა. გავიკატავთ. ო, კაი. არა მგონია. აბა რა მანქანა მყავს? BMW. რავი, BMW-ები თუ იმტრევიან ძალიან ხშირად თორე. იმიტომ რომ CLS-ები ნელა დადიან. CLS კი არა, ყველა Mercedes-ი ნელა დადიან. აბა რა. შევიდეთ? კი. საით არის აბა? აი, უკან. აა, ის Mercedes-ი ვერცხლისფერი. რა ნაცრისფერი. მე ისა BMW ნაცრისფერი. კი. რა თუ მდგომარეობაშია თქვენ არ იცით. ხო იქოქება. აა, ისე რა. ანუ გორაობს ხო? კი. ანუ აქ რო ამოვიდეს. კი, ამ გადავალ ეხლა და. მიდი გადადი. სვაცში ვარ დაჭი. აი ეხლა გავასწორებ მანქანას და აი რო გამოვაყენოთ რა. აი ეს წლის დაიქოქა. ესე დამბადავ. დადის ჩემო ძმაო მანევრი არ აქვს საერთოდ. აი ეხლა წინ გავაყენებ, ძალიან არ გავაწვალო. მანქანა ძალიან არ გავაწვალო. ჯობია რომ წინ წავიდე. და ეხლა ნელ-ნელა მეც მოვალ სადმე და ამო როგორმე. ერთი წამი ჩემი ძმა. ამო ბიჭო. ამოდის, ოპა, ეგ არის. ძლივს. მოიცა ჩემო ძმო, მოიცა. რა ხდება? დაჯდები. აა, კაი, ჩემთან თუ გინდა დაჯე. მანდეთ მხარეს მე ვძივარ. კაი, დაჯე. წავიდეთ? მოდი. ნახე ძმაო რა დღეშია. ხო, ხედავ. იმენა დალეწილია მანქანა თავიდან გინდა თავი გინდა თუ ბოლო მანქანის. დალეწილია, დაშლილია, ჯარჩია. ეხლა სად მივდივართ ჩემო? ეხლა ქალაქში უნდა ჩავიდეთ მანქანის გასაკეთებლად, კაი სახელოსნობით. დაახლოებით რამდენ ხანში ჩავალთ? 15 წუთში. ჩავალ და დავბრუნდები რა. მოკლედ ჩამოვედით ქალაქში. ძალიან დიდი ხანი ვიმგზავრეთ. დაახლოებით 1-2 საათი მაინც. 15 წუთიანი მეტი და მე იქ ცალკე მარშრუტკა გამიფუჭდა. იმის მანქანას რავი, ბოლი აუვიდა და ცეცხლი მოეკიდა. კიდევ კაი ბიჭო ცეცხლმაქრი გქონდა ჰა. კიდევ კაი ჰა ცეცხლმაქრი მქონდა მარშრუტკაში. თორე შენ მანქანას რამ ხელა ცეცხლი გქონდა ბიჭო? აუ ისე ხო მართლა შენ გაიხარი ძმო. ბიჭო კიდევ კაი შენი სახელი? ჩემი სახელი კაკოძმა. ო, კაი სახელია ეს. შენი? გიო. სასიამოვნოა. ერთი წამი ჩემი ძმა, გააჩერი. რატო? მე ჩამოვალ. ძმა, ძალიან კაი სახელოსნო ვიცი და მანდ მიგიყვან. აი ეხა. ერთი წამი ჩემო. აი ეხა ძმა მილიონებს აგახევენ და ჩამოვედი. რა ჩამოხვდი მანქანიდან? აუ გადმოვარ და. ალბათ რო შევანილი მაგ დროს გადმოხვედი თორე არ გადმოვარდებოდი. არა ძმა, არ მოხვიდე ჩემთან. რატო? არ მინდა ძმა. მაშინ წავალ და გაგიკეთებ მე. მიდი კაცო. აა შენ ფეხით წამოხვალ? კი. მაზეგის დილას მოვა შენ. ახ, ჩემი რა, რას აღარ ნახავ კაცი. აბა. აუ ზოგჯერ მეგობრებო მანქანა ქრება და არ მივიჩნიოთ. სულ მიდიხარ. შეხვედრა მაქვს. აა საქმიანი შეხვედრა გაქვს? უყურე ახლა. ვიცი ხო ეგა 11000 უიმე დედა რა 11000. წავედით. ჩამოვედი ძმა. მარშრუტ ავტობუსით მოხვედი. როდი ჩამოიარ ავტობუსი? სუპერ ძალიან. აა. ინდემენია. ეგ სუპერ ძალიან მეც მაქვს ძმა გზას რო დავაწვევი მანქანას და ტელეპორტირდები მეც. გაჩე ძმა. არ ჩამიჯდე. ეხლა მან ჩამიჯდა. ეხლა ნელ-ნელა უნდა გადავაგდო ეს მანქანა. ძალიან ეგ არის. ოპაც, ეგ არის ძმა, ჩავიდა. წავედი აბა ჰე. აბა ჰე, გაიხარე ძმი. კაი ძმი. ოკ ძმი. აბილი ვარ. ალო, რომელი ხარ? ჩემი ძმა ისე მოდი აქ. რა ხდება, მშვიდობა? მოდი კაცო. პატივი უნდა გცე მოდი. როგორ წავს მეგობრებო დაუბრუნდები. მოვედი მეგობრებო, დაუბრუნდები. აუ ვიღაცა მირეკავს. ალო. ჩემი ძმა. ჰა. ის ვარ მანქანა რო გამიკეთე. ხო, მოვდივარ. ორ წამოდი ჩემთან. მოვედი აქა ვარ უკვე. მეორე შემოსასვლელიდან მოვდივარ და იცოდე. მიდი. ახ, ვერ წავიდა რა. რა გაგითა? ამას ხომ მოჭრი? მარას ვიცავ. რა ხდება? რა არის? რა ხდება? დადე! რატო ჩაგეჭიდა? ფეხი გაუწურდა. აუ ბეჭურებს აკეთებ, სად დაეთრევი? აქო ვარ. მე შენთან მოდივარ, შენ სადღაცას მიდიხარ. კიდე დავი. ბიჭო, ყოდან მგონი უფრო ილეწება ვიდრე ისინი. რა ხდება ციყვა? რა ხდება აბა ძმა? ჩემი ძმა დაჯექი? ვეღარა ძმა, გაფუჭდა მანქანა. ჩემი მე მანქანაში დაჯექი. მე გავატარო? არა, პროსტა იგი. მიდი, გაატარე, გელოდები. ძიხარ ჩემი ძმა. არა, ფეხზე ვდგევარ. ერთი წამი წავიდა აბა გრიალი ახლა. არ შეგეშინდეს. არა ძმა, უარესები მიქნია. ლელა. ვახ. აუ ხო არ დაგიზიანდა ძალიან. არა. გადარჩი. კი. ყველას ეხლა მოვიდა. გამოს. რა ხდება? ვახ, ჩემი გადარჩა. მონათლულია ეს დღე. ეგრე გაჩუქი. აუ ცოტა ხმას უნდა აუწიო რა. ვახ, რა ხდება? ძმა, ცოცხალი ხარ? ჩემი ძმა. ჩემი ძმა. აუ, თავი დასხო. აუ, ჩემი, წავალ ევაკუატორს მოვიყვან. ტელეპორტით მივალ, მეზარება ესე მართლა. ჩემთვის ყურადღება არ მივაქციოთ. დავაი, წადიდნენ ასეთებ. აუ, ჩეხე რა. დავაი, ასეთებ. ბიჭო, სად გადავხდი? სად ყარი? როგორ დაეჯა? მაგის მანქანას იქ თან მივიყვან და რავი, რა კაი მანქანა ყავს საწყარს. ეხ, არა, არ ეყრდება, მაგრამ თავისი სიგნალი ხო ექნება რომ უნდა გაიგოს. ეხ, დავაი, დააყენე. ვიკვდები. მეგობრებო, გამოფხიზლდა, რაც ძალიან კაია. ვაიმე დედა, სადმეში ჩავაგდოთ, აბა. ოხ, ჩემი. ჰეთ, აბა ჰოთ.